Gasul Icoris Polos, Filișii și Atelis Cuciazem, Debare Sastumro, Ambasador și Hanzari Gacina, Gavcelebuli, Videocadre, Sastumro, Spolori, Sartul Icoda, Administrație Smirga, Gatebuli, Gans, Hadebis Mihadut, Cecli Mesame, Sartul Zeir, Terta, Otah și Gacina, Ședega Daicoa, Concretului, Asebe Mis Gurdit, Arsebuli, Otah, Vida, Dere, Pani Rogoc, Gans, Hadebeși, Avnișnule, Sula Daicoa, Meotre, Sartul Icoda, Sedas, Lounge, Dera, Samozaico, Ogantau Sebuli, Rezara Limiet, Gasastumro, Hanzri, Ședega, Gerut, Snobia, Rogoc, PMG, Ambasador, Icupși, Upasuhas, Hanzri, Ședega, დაზიანებული ფართობისა და ზარალის დათვლა ჯერ კიდევ გრძელდება. Ხანძრის სტიქიური თუ ბუნებრივი უბედურებების შედეგად დაზიანებული შენობების შემდეგ ერთ-ერთი მთავარი კითხვა რა ჩნდება ხოლმე სხვებთან ერთად ეხება იმას იყო თუ არა ობიექტი დაზღვეული. Ამ თემაზე ვაკრძალებ სტუდიაში ჩვენ სტუმართან ერთად საუბარს დევი ხეჩინაშვილი, სადაზღვეო ასოციაციის ხელმძღვანელი გვერდდება. Დილომ მშვიდობის საპატანო მადლობა თქვენი დროისთვის. Ამ შემთხვევაში ამბასადორი ვიცით რომ დაზღვეული იყო და მიმდინარეობს ამ ეტაპზე ზარალის დათვლა, ხომ არ ფლობთ რაიმე ტიპის ინფორმაციას რა შეიძლება იყოს ეს ზარალი და ზოგადად რამ ნიშნავს ნელობა აქვს დაზღვევას აი ასეთ ტიპის უბედურებების შემთხვევაში რას რა ტიპის ბენეფიტია დაზღვევა კომპანიებისთვის ბიზნესებისთვის და ასე. Პირველი რაც მინდა ვთქვა რომ სადაზღვევო თვალსაზრისით ეს არაფერი კატასტროფიული მოვლენა არ არის. Ეს არის ჩვეულებრივია რომ business as usual. Ეს არის ის პროდუქტი რომელიც არის ერთ-ერთი კლასიკა სადაზღვევო ჩვენ ამას ვყიდით. Პროდუქტი არის უზრუნველყოფილი. Ასე რომ სწორედ ეს იდეა რისთვისაც დაზღვევა არსებობს, რომ ხანძრის შემთხვევაში მაგალითად ზარალი იყოს სრულად ანაზღაურებული, დღესაც საქართველო ჩაშვებულია, უზრუნველყოფილია და ამას უბრალოდ ეხა ჭირდება რაღაც ტექნიკური საკითხების გავლა, ერთი რომ ძანეთ თვითონ ზარალის შეფასება, მეორე სახანძრო ტექნიკური საკითხები, იქ არის ნორმები, იყო თუ არა ნორმები დაცული, იყო თუ არა შეიძლება რამე სახელშეკრულებო ვალდებულება, აი მაგალითად რაღაც სისტემები, ჩამქრობი და ასე შემდეგ დაცული. ამის მერე მისი ანაზღაურება მოხდება ძალიან მალე, როგორც კი ეს საკითხები დადგინდება. Კონკრეტულ ამ შემთხვევაში იქ ერთი ახალი ესეთი ეპიზოდია, რაც მედიიდან ვიცით, რომ თითქოს არსებობს ვიღაც პიროვნება, რომელიც მათ განზრახ მოუკიდა ეს ცეცხლი. Ამ შემთხვევაში უკვე ჩაირთვება სისხლის სამართლის პროცესი და თუ ეს მართლა დადგინდება ზარალის ანაზღაურების შემდგომ სადაზღვევო კომპანიას მის მიმართ ექნება ვალდებულება რეგრესის, ანუ მისგან ცადოს ამოღებ, თუმცა ეს ახლა დითანხებზე ეს იოლი არ არის. Ეს არის, ანუ თემა არის ძალიან მარტივი. ესე რომ იყოს მთელი საქართველო დაზღვეული, წყნარად ვიცხოვრებდით. ეხა ეს არ ნიშნავს, რომ არც მიწისძვრა მოხდება, არც ხანძარი, ყოველთვის ყველაფერი ეს ხდება. ასე, მაგრამ თავისთავად ეს არ არის პრობლემა, რომელსაც სადაზღვევო ვერ გაუმკლავდება. არა მარტო სადაზღვევო, რომელიც საზოგადოებას შეაჯანჯღარებს და დაანგრევს. გარდა ეხა მე არ ვამბობ იმის, რომ ეხა აი სირიაში და თურქეთში რომ 50,000 კაცი მოკვდა, ხა იმას ყველა ვერაფერი ვერ გაასწორებს, მაგრამ ის მატერიალური მხარე, ის, ნუ ტემპით, რა ტემპითაც შეიძლება აღდგეს, აღდგეს. Სათვარ ჩვენ რა რაოდენობის ბიზნესია? ვიცით რომ ძალიან ცირია, თქვა კერძო დაზღვევების რიცხვი კონკრეტულ მოქალაქეებში ავტომობილების დაზღვევა და ასე შემდეგ ძალიან ცირია და ჩამორჩება იმ ჩვენებებს, რაც გვინდა რომ იყოს, თუმცა ბიზნესის შემთხვევაში რამდენად იზრდება მონაცემები წლიდან წლამდე? რაიმე ტიპის ინფორმაცია თუ გაქვს, რაც შედარების საშუალებას გვაძლევს წინა პერიოდებთან შედარებით? რამდენად აზღვევს თავად ბიზნესი ამ რისკებს? Რაოდენობები რთულია, იმიტომ რომ ჩვენ ხო ისიც არ ვიცით, რამდენი მოქმედი ბიზნესია საქართველოში რეალურად, ხო, რომ რაღაცა შევადაროთ. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რაღაც ისეთი ციფრებით ვიხმძღვანელოთ, რომ აი მაგალითად მოცვა ქონების დაზღვევით არის დაახლოებით სამჯერ ნაკლები, ვიდრე ეს არის, თქვათ, აი ევროპაში. ეს რას ნიშნავს? რომ იქ თუ არის, თქვათ, სამჯერ მეტი ობიექტი, მფლობელობა, აქტივი არის დაზღვეული ვიდრე ჩვენთან. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ სამჯერ უფრო დაუცველები, იმიტომ რომ ხანძარიც ყველა მიმართულებით უძრავი ქონების დაზღვევა ყველაფერი შედის ამ იმაში და ნუ ზრდა, ეხლა მე როგითხა თუ რამე განსაკუთრებული ზრდა არის ამ ნაწილში, რომელსაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ეკონომიკის განვითარებასთან ერთად რა საკვირველია, რაღაცეები ვითარდება, მათ შორის მნიშვნელოვანი გამომწვევი მიზეზი ამისი არის საერთაშორისო აქტორების შემოსვლა, რომელიც მიჩოული არიან დაზღვეულ გარემოში ფუნქციონირებას, ამიტომ მათი საქართული ბიზნესებიც შესაბამისად უკეთესად არის დაცული. და მეორე თემა, რომელსაც წინ მიყავს ქონების დაზღვევა,
ეს არის რასაკვირველია საბანკო დაკრედიტება, დაკრედიტება, სადაც უძრავი ქონება როგორც გამოყენებულია ამ დაკრედიტების ხელშესაწყობად. Შესაბამისად, ამას ეწოდება კაპიტალიზება ხდება ამ აქტივის, ხო? Ახლა კარგი მაგალითია, ჩემთვის მაგალითად სუამობ ინგლისი, ну, то есть ბრიტანეთი, სადაც არანაირი სავალდებულობა არ არსებობს ქონების დაზღვევის, მაგრამ 90%-ზე მნიშვნელოვნად მეტი კერძო ფლობელაში ოფის ქონების არის დაზღვეული, იმიტომ რომ ის აქტიურად გამოიყენონ ფლობელების მიერ, სწორედ აი ამ ფულის გაბევრების თვალსაზრისით, ხო? Ანუ აი აქვს ბინა, იმას ჩადებს, კიდე ერთს აიღებს, კიდე რაღაცას ააშენებს და ასე შემდეგ ამაში მონა კაპიტალიზება ხდება ამ აქტივისთან. ჩვენთან რა შეიძლება წაახალისოს ეს ყველაფერი? ჩვენთანაც რასაკვირველი ამან შეიძლება. Მე ვფიქრობ, რომ რაღაცა დონეზე ეს ნამდვილად უკვე აქაც მუშაობს, მათ შორის იმ ბუმმა, რომელიც ჩვენთან არის ბინათმშენებლობის, ტურიზმის, ხო, აი ამ მთელი გაქირავების ბინების, ეს ისახება თავისთავად, იმიტომ რომ მაინც ბანკისთან როგორც კი გაქვს, ისე როგორც წესი ბანკს აქვს მოთხოვნა იმისა, რომ ჩადებული იყოს, ანუ ეს არის ბუნებრივი განვითარების პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, მაგრამ როგორც ყველაფერი ესეთი ბუნებრივი და იმას აქვს თავისი არა ძალიან სწრაფი ზრდის ტემპი, მაგრამ ტემპი არის ზრდის, რასაკვირველია, მათ შორის სიხშირის, აი გამოყენების და ნუ მე ვფიქრობ, რომ საერთოდ მნიშვნელოვნად უნდა გვესმოდეს, ყველაზე კაი რეკლამა დაზღვევის არის ანაზღაურებული ზარალი. ამიტომ რაც მეტი იქნება ჩართული, მეტი ზარალი ანაზღაურდება, რომელიც აუცილებლად ხდება და ამ დროს ის კი თუ კარგად იქნება სწრაფად და კომფორტულად ანაზღაურებული ადამიანები თანდათან მეც და მეც და დაინტერესდებიან ამ საკითხებით. დავალოდოთ, ტემპები არ არის ისეთი, როგორიც გვინდა, კერძო დაზღვევის მიმართულებით, არც ერთ ინდუსტრიაში, არც ავტომობილებში, არც უძრავ ქონებაში, არც კერძო რაღაცას ხო ველით გარღვევებს. დავალოდოთ, როგორ იქნება მოვლენები, როგორ გარღვევებს. გარღვევებს ველით, არა, ეს მინდა ვთქვა რა, ხა, ნუ ყოველ შემთხვევაში ამაზე მუშაობთ ხა და ეს არის განცხადებული, დაფიქსირებული ავტომფლობელის საუბარი. ეს აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, 1.6 მილიონი მანქანაა რეგისტრირებული. ახლა რამდენი დადის, არ ვიცი ზუსტად, ეს მერე იქნება ცნობილი, მაგრამ ეს ამდენი ადამიანი, ამდენი ოჯახი ჩაებმევა სადაზღვო ურთიერთობებს. მადლობა დონდევით თქვენი დროისთვის. წარმატებები. დევი ხეჩინაშვილი, სადაზღვო ასოციაციის ხელმძღვანელი, პასუხობდა საქმიან დილის კითხვებს.